Mă am aglavat să văd, am chemis cu problema, ide vrti masterclassi ce atara, ca al bebis, logorul de ca al bebis, arcevne. Magram, acme, verga, am tunet. Same grebus musahlevas, same grebus musahleva, uelaze metati, hoc, lancem și mutzului, am autoritarului, regimisa. Ac, maximalul adicna, adam mi-a nestavit cu problema, șezgudului, indoneze, tu adam mi-ani, მიიყვანეს საარჩევნო ყუთებთან ისეთ ვითარებაში, რომ ის უკვე თავისი ნების საწინააღმდეგო დახორციელებდა რაღაცა მოქმედებებს. ყველა კანდიდატი, ყველა მაჟორიტარი კანდიდატი, რომელიც იყო სამეგრელოს რეგიონში, დარწმუნებული ვარ ღმერთ, რომ ყველა არის გამარჯვებული, ყველა მოიგო ეს საარჩევნები, გამარჯვებულია მარტო იმიტომაც, რომ მთელ საქართველოში მოხდა ქართული ოცნების გამარჯვება და ბუნებრივია უფრო კარგი იქნებოდა, რომ ეს ასახულიყო მაჟორიტართა გამარჯვებებშიც. Მაგრამ ეს ასე არ მოხდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ გაყალბების მეშვეობით, რომელიც ჩაიდინა ამ ხელისუფლებამ, რომლისთვისაც უცხო არ არის. Ეს არის მისი საყვარელი ოინები, მისი საყვარელი ფორმა მართველობის, სიყალბე, სიცრუე, ძალმომრევობა. Ai discutat cu tine, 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 ისეთ პირობებში ჩატაჭაყენებული ხალხი ეს ამ დღეებში მოახერხეს როგორღაც ამათმა საშიშროებამ თუ თუ უშიშროებამ პოლიციამ, რომ პრაქტიკულად თითქმის ყველა კომისიის წევრს გაწვენ. თითქმის ყველა პიროვნებას გაწვენ და მაქსიმალურად ეცადნენ შეეშინებინათ. დაწერილია საჩივრები, შედგენილია ოქმები, მიმდინარეობს გარკვეულწილად ყოველივე ამის წინააღმდეგ ბრძოლა. Მაგრამ ხო გეუბნები, ამ საარჩევნო კოდექსის პირობებში ძალიან ძნელია რეალურად რაიმე წარმატებების მიღწევა. რახან მაქვს ამის უფლება ყველა საქართველოს, ყველა ქართველს მიულოცო წევანდელი წარმატება, ქართული ოცნების გამარჯვება და უსურვო იმ ბედნიერ ქვეყანაში ცხოვრება, რომელიც ქართულმა ოცნებამ ქართველ ხალხს დაუსახა. Რაც იყო ქართული ოცნება, ქართული ხალხის ბედნიერება, ქართული ხალხის სიხარული და ერის და ხალხის წარმატება.